Քամոկարտլիս գուբերնատորმა დავით კირკიტაძემ რუსეთ საქართველოს ომის დროს დაღუპულ თავ ოჯახის წევრებისთვის მიცემული პირობა დაარღვია. Გმირთა მემორიალის მშენებლობა, რომელიც რუსთავის ახალგაზრდობის ხეივანში 8 აგვისტომდე უნდა დასრულებულიყო, ჯერ დაწყებულიც არ არის. Მემორიალის აუცილებლად დასრულების პირობა დავით კირკიტაძემ ერთი თვის წინ მეცხრე არხთან ინტერვიუში დადო. Მეცხრე არხის ეთერში ერთი თვის წინ გასულ სიუჟეტში ნათქვა მიიღო, რომ ახალგაზრდობის ხეივანში საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა ხსოვნის პატივსაცემად მემორიალი აღიმართებოდა, თუმცა დღესით რაიონული და ქვემო ქართლის პროკურატურის მშენებლობა მიმდინარეობს. რუსთავში არსებობდა აფხაზეთის ომში დაღუპულების, რუსეთ საქართველოს პირველ ომში სამაჩაბლოში დაღუპულების მემორიალი, გადაწყდა რომ იქ გაკეთებულიყო, კეთილმოწყობილიყო ეს ადგილი და ის ყოფილიყო ჩვენი გმირების მემორიალი და ქალაქში იქნება ერთი და კეთილმოწყობილი და 8 აგვისტოს ეს პროექტი იქნება დასრულებული. Იმავე სიუჟეტში დავით კირკიტაძემ პირობა დადო, რომ გმირებს სათანადო პატევს მიაგებდნენ. დაღუპულ გმირთა საფლავზე კი 8 აგვისტოს მხოლოდ ქალაქის მერი ზაქარია დარჩიაშვილი მივიდა. მიმდინარეობს ამჟამად მემორიალის მშენებლობა, რომელიც სექტემბრის ბოლოს დასრულდა. დღეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა დიდების ხეივანში ყვავილები მიიტანეს. დააგრიეს გმირთა მემორიალი და აშენეს. აშენებენ უფრო სწორად საძირკველი ჩაუყარეს პროკურატურის შენობას. ეს არის ყოველ დაუშვებელი, იმიტომ აქ მოდიოდნენ ქალები, შავსანი ქალები, რომლებიც დებდნენ ვარდებს და მიხსენიებდნენ მათ თავიანთი შვილების ხსოვნას. და დღესდღეობით ამის შესაძლებლობა აღარ ეძლევათ. აღმოჩნდა, რომ ადგილზე, სადაც გუბერნატორის დაპირებისამებრ მშენებლობა 8 აგვისტოს უნდა დასრულებულიყო, სამუშაოები არც კი დაწყებულა.